სალამით. როგორ ახართ? რა შრებით და როგორ გიკითხოთ? თმას გავისწორებდი, მაგრამ ესე იგი ქალაქში რო გახვიდე. ჯერ ერთი მებაღიდან გავიქეცი და აქ უნდა მომესწრო, სანამ გოდე მოვა. ესე იგი. კი მოვასწარე, მაგრამ ნახეთ რა ვსგებარ, ისეთი ქარია. საშინელი. მაკიაჟი არ გამიკეთებია დღეს. და არც დამატენიანები არაფერი არ წამიშე ეგრე წავედი რა. თქვენთანაც იმიტომ მომდივარ ასე, რომ დღეს ჩემმა გამომწერებმა ასე ვნახეს, მაყურებლებმაც. გაჭეჭილი. მოკლედ, ეხლა მე რადო წავედი. კემომ დამერიცხა ჩემი თანხა, ანუ რაც მივაბრუნე ადასები და რაღაცები კიდე. და გავიქეცი, რომ ადასთვისაც და ჩემთვისაც ძარი მეყიდა. უფრო მეტად ჩემთვის მინდოდა, მაგრამ მოკლედ ადამ დამიჯოკრა. ეხლა ჯერ ჩემსაც გაჩვენებთ, ჩემი არის 3 ლარიანი. არ მოგესმათ, 3 ლარიანია. იმ გოგოსთან ვიყიდე, სადაც ვარდისფერი შარვალი და მერე მაიკარო მაჩუკა. ეს უკანა მხარეა. სხვათა შორის ასეთი რაღაცეები არ ვიცოდი მომიხდებოდა თუ არა და ძალიან მომიხდა ხალხო ჩაცმული ეგ. ძალიან და მაგიტომ ავიღე 3 ლარი. რა არის 3 ლარი? იმ გოგოს წესით ეხა ცვენა უნდა კონდეს იქ ყიდველების და არა აქ. იმედია რამის გაკეთება შეიძლებადეს იქნება. ცოტა და გაიხევა სარეცხოს მანქანა მთლად გახევს. რაღაც იყო ალბათ მიკერილი, ისე ჩანს. აქ რაღაცა იყო. მოკლედ რამეს გავაკეთებინებ, იმიტომ რომ სახში ჩასაცმელად არ მინდოდა, ეს მომეწონა. აი ეს რომ მომეწონა, ფოტოზე რომ ვნახე, მაგიტო წავედი, ამის წამოსახებად გადამიდე მეთქი და ეს იზომაა მე მგონი 36 რა. უნდა გაჩვენოთ, არ დამიჯერებთ ისე. გოგო მითხრა 36-იო და სადღაც ეწერება, ისე არ მეტყოდა. აი აქ. ახლა იქ როგორ გამოვაჩინა ვიცი, მაგრამ აი აგერ არის ხალხო. საერთოდ არ ვუყურებ ხოლმე რამეს რომ ყიდულობ. ძალიან ცუდი წესი მაქვს ეგ. რა მჭირს? ჩემი სტილია რა, მოკლედ, მიყვარს ასეთი სტილი. და ეს მაჩუკა. სახში ჩაიცნებოდა. აი ეს მაჩუკა. მე თუ არა ლიკას ექნება კარგი და ლიკას მერცე. ჩემრცაც. ეხლა ეს ვიყიდე კიდე ჩემთვის, ეს ჯიმი ბრენდში ვიყიდე. ძალიან მინდოდა ესეთი გაშლილი და მძიმე რო ყოფილიყო. დგომა რო ქონდეს. ზომა M ზომა არის, ეს კარგად მაქვს მომეწონა ჩაცმულზე. ძალიან ისეთი მაგარი ბედკი აქვს, ოქრე ბედკია მას. მოკლედ, ჩავიცვე მე. დილით, ეხა 15 ლარად ის ჯიმში. კიდე იყო სხვა ფერი, მაგრამ მე ბარათზე მქონდა, ეგ ბარათით არ არის. ბარათზე გიბრუნებს
ტემი. ხო და იქ ბარათით რო არ არის, მერე იმდენი ხელზე მე არ მქონდა. ეს ვყიდე ადას, იმედია კაი ექნება. უნდა მივაზომო ეხა იმას. თუ არ ექნება, მე მოგიბრუნებო მწვანეა და იქ არ ჩანს მოხეტანა. და იცად მოვიტანო ერთი წამი. ამას მივაზომოთ აბა. კი, ზუსტად. ეს კარგი ექნება. ახლა ეს არის ესეთი. აი. ადას რატო უყიდე ხალხო და ძალიან ხო გაჩვენეთ რა აქვს. არაფერი არ აქვს. ყველაფერი დაუპატარავ და ანა თუ რაღაც ნაჩუქობები მაქვს, მაგრამ ყველაფერი დიდი აქვს ჯერ. ასე რომ ბაღში და რაც ხო გაჩვენეთ შარვალი, ებოდან ერთი შარვალი რო გამოვიწერე, მაგი არ ვარ გარაფრად. მუხა მითხრა ამას სახლშიც როგორ ჩააცმევა. ეს ვუყიდე ხალხო შოპინგ ჰაუსში. იმედია დიდი არ იქნება ძალიან. სულ ოდნავ, მოკლედ ესეც კარგი იქნება. სულ ოდნავ არის დიდი. მეყურეთ. სულ ოდნავ ეგ არაფერი. მაღლა აუწევ ცოტა შარვალს და ეს ვუყიდე ოღონდ. სპოცოწები რა კარი მიყვანს. შავის გამოყენება მაგიტო არ მიყვარს, რომ მე ყველაფერს იკრავს ან და ხუნდება ამასავით. ესეთია. ასეთი ზედით. აი ესეთი. იქნება ჩემი გოგო. მეც მინდა ესეთი. ჩემი ზომა არ არის. ხო და მოკლედ ასე. გაჩვენებთ ეხლა რა ღირდა. სამოცდახუთი ლარი ხო. მაგრამ ხო უნდა იაროს ბაღში. ტანსაცმელი ხო უნდა, ბევრი უნდა. ასოცია ეგ. ურეთ? საერთოდ ასაც ვაცმე, მაგრამ ასათი უკვე პატარა აქვს. ხო და ასოცი არის აი ეს. ჯინსები მინდოდა ჩემთვის იქნებ გაშლილი ჯინსები ვნახოთ ხო და მაღალწელიანები თქო, მაგრამ არ იყო, კი არა და ეს ვიყიდე და ისინი და მოვჭი ამით. არა უშავს. კიდე იქნება მერე რაც. ეხლა ადას უფრო სჭირდებოდა და მე მაქვს ეხლა შარლები, რომ მაინც არსად დავდივარ, რაც აქ მაწვია, გარეთ ჯინსია თუ რამეა, ისე იქაც. ასე რომ თავარია ადას იქნება ეხლა სასიარულოდ. ესეთი ფერებში ქონდა ეს 35 ლარი ძვირფასები. ემუზე რაც არის, ხო, ისეთებიც ქონდა. ზუსტად ისეთები ქონდა იქ, მაგრამ ისინიც იმ ფასში. ჯიმის 15 ლარიანი, ის იყო ჩამოფასებული და ხირდა ძვირფასებო 15. ისე 39 თუ რაღაცა ეწერა. ის ხო მოაძრო იქ იმ გოგომ, კი. ძალიან მინდოდა, აი პიჟამა რო არის,
ხამე რო გაცვინა ლოგინში რო დგები და ვიდეოს გადაღება მინდოდა, მაგრამ ჩაცმა დამეზარა და შორტი და მაიკა მეცვა ჩვეულებრივი ატლასის რაც ვიყიდე, ხო გაჩვენეთ მაშინ. თეთრეული თუ დილისის მოკლედ თეთრეული ვიყიდე თუ რაღაცა რო ვიყიდე მაშინ, რამდენი თვეა მას მე აღარც მახსოვს და აი ის ოღონდ აი ეს სორტები ძალიან გაუხუნდა, სულ რო ირეცხება. ხოდა მოკლედ მაგით ვერ გამოუჩნდებოდი და მე კიდე დილით სანამ ვალაგებ, მერე სანამ იმას ვიზამ, წყალს გადავივლებ და მერე ვიცმევ, მანამ მაგით დავდივარ სულ. მერე იმასაც მაინც მივარეცხავ. ხოდა ესე მაგიტოა რო გახუნდა. სორტები გაუხუნდა ცუდად. ეს იყო ძვირფასებო დღეს ჩემი ქალაქში წასვლის ერთ-ერთი მიზეზი, ერთ-ერთი კი არა, ეს მითი არაფერზე არ წავსულა. თან გასეირნებას გამომივიდა. ვალი არ დამიდია დღეს, იმიტომ რომ მართლა არ შეიძლება ეხა მეტი ვალი რო დავიდე. ხოდა ეს ჩემი გამომწერების შემხდნენ, ხო თავიდან კი დავიწყო საუბარი, მაგრამ მე მივაწოდე. თათია ერქვა დედას. გოგოს სახელი არ ვიცი, მომერიდა რომ ეკითხა. თან ესე რო უხდები ყოველთვის ვიღაცებს. აი ასეთ მდგომარეობაში. განა გამობრანჭული ვნახავს ვინ მე, როცა გამობრანჭული ვარ, ხო ვერავინ ვერ იცნობს. და ვერ შემხდება, რომელიმე ჩემი გამომწერი რომ ვაიმე ეს რა კაი გოგო ყოფილაო. რო ვათქმეინო. არა, მაშინ შემხდებიან, როდესაც ესე ვარ. ჩემი მოსახელი იყო ის დედა. ძალიან კარგები იყვნენ ორივე. აი ძალიან მართლა გულით გეუბნებით, მაგრამ მე ძალიან მორცხვი ადამიანი ვარ, აი როგორ გითხრა. თუ ადამიანი აქეთ არ შემოდის, ეხა ისინიც აქეთ გამომელაპარაკნენ და მეც რო ავობი, თორე თუ ადამიანი აქეთ არ შემოდის, ჩემთან კონტაქტში ვერ იმავშვები. ვერ ვურთიერთობ. შევპირდი იმას გეგას ადრე წამოვიყვან მეთქი, იმიტომ რომ გაციებული ბავშვი იყო იქ ბაღში. ვაიმე როგორ ვუფრთხილდები, ვერ წარმოიდგენთ ხალხო ამათ და მე მომერიდა ეხა რა უნდა მეთქვა, რატომ მომყავს თქო სახლში. ეცად ფაროს. ასკას უყურეთ. ნახეთ. და გაჩვენათ აი. რატო ვყიდულობ ადას. აქედან. აი, ესენი არის სახლის და ეს არის ის ძირფასებო, აი, ნახეთ რას გავს. აი ეს შარვალი ტემოდან რო გამოუწერეს, საჯდებოდა, რა საჯდებოდა, ესე ძალიან არის. ესენი ყველა ნანახი გაქვს, შარშანდელებია ყველა და ესენი გეგასებია და მე გადმოვდე აქეთ რომ ადას სახლში ჩავაცმე მეთქი. მუხარო ვერ ხედავს ისე, იმიტომ რომ ბიჭისას რატო აცმევდა მიბრაზდება. ეს ნაჩუქარია, ეს გაჩვენეთ რომ ეს ძალიან დიდია ეხა ადასთვის, უბრალოდ სახლში რა უჭირს, თქო. ესეც ნაჩუქარია, ესეც დიდია. მე მაქვს, ანუ თათიამ ხომ მაჩუქაწულაიან ბევრი რაღაცები, მაგრამ დიდებია ხალხო ძალიან და ჯერ არ არის იმასაკისა და რომ ისინი ჩავაცვა. ამიტომაც არის რომ მე ხა სულ ადამიანჭერს უკან არის, მაგრამ ნახეთ საზაფხულოები. ახლა ამას ბაღში ამიმებს სახლში აცვია სულ და ბაღში ვერ ჩავაცმე. შარშანს სულ სახლში ეცვა გახსოვთ და აი აქედან ახლა მითხარით რომელი უნდა ჩავაცვო ბაღში, ეს ეცვა. დაუპატარავდა ძალიან და მაგიტომ სახლში რა უჭერს მეთქი პატარას, აი. ყველა სახლისები, ამას არც ერთს, გარდა ამ მაიკისა კიდე ერთს, ეს ლიკა მაჩუქა ჩემმა, აი ამას. გარდა ამისა, ეხა სხვა, ესეც აქ უნდა ამოუკერო.
მაიკებზე წავედი უფრო მეტად, იმიტომ რომ მაიკები მიჭირს, მე ხა ადასები. მსუქანია, არ მინდა ამ სიტყვის თქმა, მაგრამ ვერ ეტევა ვერაფერში. ახლა აქედანაც ეს ლიკამ რო უყიდა დაბადების დღეზე, ჩაკვეხებული იყო და თუ გახდება მომავალ წელს, ეხა სიგრძის მიხედვით თუ იმჯელებ ჩაიწვევს. თუ გახდება ამის საქმეც ეს ტემუდან რო გამოუწრის, ეს ჯერ არც მია ეს ტემუსი. ეს მე ვუყიდეთ 15 ლარად ზუგდიდში. ესეც ჯერ არც მია, მაგრამ ამაზეც ეს გაჩვენეთ ლილოში რო ვიყავით, მაშინ რო ვუყიდე, ის არის. ეს ყვითელი ტემუსია, ესენის ტემუსია, მაგრამ ამით ბაღში ვერ წავიყვან ჩვეულებრივ დღეს, იმიტომ რომ ეს არის გამოსაპრანჭი. სასრიალოებზე ამით ვერაფერს ვერ იზამს. არ მინდა ეხა აურიო აქ. ჩემი დალაგებული. ბავშვები არ მისულან და არაურევიათ და ეხა მე აურიო. ეს ისედაც იცით ეს კაბა. ესეც ტემუსი. ამას ძალიან შეეცვალა ფერი ამ ზედას და არ ვიცი. ქლორში რო ჩავაგდო იმ ტყავის მეშინია. ეს ჯერ არც მია, ეს ჩემმა გოგომ გამოუგზავნა. დაუთოებული, დაწყრიალებული, ოღონდ ჯერ დიდი აქვს. ესეც ძალიან მიყვარს მაგიტოა რომ შენახული მაქვს. ჯერ დიდია. მომავალ წელს ექნება კარგად. ხო და ესე შემოკარგებო. აი ესენი ადასები სულ. აი ესენი სულ ზაფხულის და აი სახლის მაიკები. ამიტომაც არის რომ ადას ვუყიდე. გრძელმკლავიანია. გრძელმკლავიანი, გრძელი. ეს იმ შარვლის, ესენი ეხა რო ვუყიდე 2, ესეც შაშან რო ეცვა. შაშან რო ვუყიდე ამისია. თუ არ მახსოვს ეს რამდენად ვუყიდე, 40-ად. კარგია მოკლედ ესეც. ეს ჯემპრი, კაბას რომ მოყვებოდა იქ რომ აქ, აი, ყავის კაბაზე იმის ბეწვიც მაქვს. ხონდ იქეთ მაქვს ის. ეს ეხა იქ თათიასიმიდან ამოვიღე მაიკიდან ეს კარგად ექნება თქო. ეს სვიტერი, არ ვიცი როგორ ექნება და მოკლედ ეს არის ძვირფასება, რაც აქვს ეხა ადას. თუ რამე ისეთია, რაც არაფერში არ გამოადგება, ეს კიდე არ გამიკეთებია, ეგერ აქვს. ბიჭების. აი. ბიჭებთან არ მაქვს დიდად პრობლემა. აქვთ ტანსაცმელები. ხო და ადა არის ჩემი სუსტი წერტილი ახლა. გავაკეთო. ჩემი ბარათი იყო. უხრანი გამიგაზდება ეხა მოგეთვინა და მე გვეყიდაო, მაგრამ ვერ მოითმენდი. რა მომეთვინა? ჭირდება ბავშვს. მე ეს რა არის, ეს ზვირია, ის ასე, ის ისეა და რაც მე მინდოდა ის უყიდე. ვიცი რა ადას მოეწონება. კაბა მომეწონა კი და ის შოპინგ ჰაუსში იყო. 30 ლარად იყო ვარდისფერი. ფერებში იყო, მაგრამ ვარდისფერი რახან უყვარს ადას. მაგრამ როგორ ექნებოდა მოკლედ მაინც ორეული გადავწყვიტე, იმიტომ რომ კაბა მხოლოდ ზამთარში. და ამ ხელფასობაზე ვუყიდი, კი, აუცილებლად ვუყიდი იმ ერთ კაბას, ან მეორესაც დავამატებ, ისეც ნაქსოვი იყო. სხვადასხვა სტილის არის და ორივეს ვარდისფერში ვუყიდი, რახან თვითონ ვარდისფერებია გაკვიადებული და უყვარს. მოკლედ ეს იყო ძვირფასებო სულ. წყალი დავლია, იმდენად ცუდად ვიყავი, ფანტატრობი კერები ის დავლია. ეხ, გოდეს გამოვიჩქარე კიდე. უფრო მეტად წამოსვლა. თორე კიდე გავისეირნებდი, მაგრამ საჭმელიც უნდა გავაკეთო. დედა როგორ მეწარება ხალხო ყველაფერი. ახ, ჩეკები უნდა ვიენგარიშო ჯერ.
ჩეკებს ვერ გაგიშებ მე? ესეც ამდენი ასე ვაგროვებთ ჩვენ გენაცვალე ჩეკებს. სამასლარი მქონდა დარჩენი. იქ. სამოცდათერთმეტი მე მგონი გუშინდელი. აი, დავიანგარიშებ და მე მოვა. შოპინგი მაგარია, როდესაც თავისუფალი დრო გაქვს. სხვა რამ პრობლემა არ გაქვს. ხო და შოპინგს რასჯერია. მოკლედ, ეხლა დამრჩა გეგასთვის ქურთუკის საყიდელი. всё, მეტი არაფერს არ ვიზამ, პეჩატკები, ქურთუკები. მასკები აქვს, რა ვიცი, ჯერ 13 ცალი აქვს, გეგას მარტო, გოდეს მეტი აქვს ცოტათი. 2 თუ 3. ხოდა მოკლედ, სხვა არაფერი ეხლა იმდენად, მარტო გეგას კურტკა უნდა უყიდე აუცილებლად, დუტის რამე ქურთუკი, თბილი და ჩემთვისაც მინდა დუტი. თეთრი რომ მაქვს, ხო იცით რომ აცვია სულ. ეგ ესეც სხვისი იყო. ოჯახიდან ყიდდა ის გოგო და იმას გამოვარდვი. თბილისში ჩემს ძმას დავუკავშირდი და ჩემი ძმა შევახვედრე და იმას ოცლარად მაქვს ეგ ნაყიდი, ოცლარად გამოართვა ჩემმა ძმამ. მეტი არც მაქვს. რა რაღაცები რომ მქონდა გავაჩუქე მეც. იმიტომ რომ ადამიანი რომ მოვა შენთან და მომეწონაო ლიტვის მეც ჩევარდ მაქვს, მიყვარს მეც გაჩუქებები. საერთოდ ესე ვარ ხოლმე, ესე ვიქცევი ხშირად. წვანი ხომ მქონდა რაღაც ისეთი ფერით, სხვა მაჩუქა ისიც მე მომეწონა, სხვას რო ეცვა და რომ ხაი მე რა კაი რაღაცა გაცვია თქო, გაიხადა და მაჩუქა ხალხო, არაფრით არ დაიჯერა ჭრელში ვიყავით მაშინ. იქაურმა გოგო მithქვია ბევრჯერ ნათია. ის ჩემდას ვაჩუქე, ხატიას. რამდენიმე რაღაცები ჩემდებსაც ვაჩუქე. ხატიას უფრო იმიტომ რომ ხატია და მე ვართ ერთი ზომის თითქმის. ეხლა მინდა და იმათი ჩაცმა ერთი, სანამ ეს ცხელია. ესეთია ეს. უკან ესეთი იმით. მე ძალიან მომეწონა. კარგია. მუცელსაც ფარავს. მოკლედ, ცუდი არ არის, და ვიცი. საერთოდ რა გითხრათ. სადიყავს ამ ხარეს აქ. მაგრამ რამეს მოვიფიქრე, იმიტომ რომ ამას სახში ხარ ჩაიცემს ადამიანი. მოკლედ, ცუდი არ არის. სიგრძეც ის არის, რაც მე მიყვარს, ძალიან გრძელი არ მიყვარს.
ხო და ამზე მოყვანილია ეს რო ფარავს მაგიტოთ, რომ მარტო ისე რომ იყოს, ესე ძალიან არ მომეწონებოდა. კაია. ამას რაც შეეხება, არ ვამბობ დამხატა და ასე და ისე თქო, მაგრამ სახლისთვის მინდოდა რამე თავისუფალი და არის ზუსტად ეგეთი. ნაჭერია ჩვეულებრივად. ესეც კი აი, ნახეთ, ჯიბეც კი ამჩნევია. აი. ემზომა არის, მაგრამ აი ნახეთ. ძალიან ისე მაქვს მოჭერილად. ასე რომ ძვირფასებო უცებ რომ ავდანტავდები ჩავიცმევ ამას. ეს მეორად ის არაა, იქ იყო ჩამოფასებული. ნახეთ როგორ. ხო და მოკლედ. რაც არის ეგ არის. თითქოს ამინდა რომ რაღაცები შევცვალო, მაგრამ ყველაფერს ვერ ვიხდენ. აი რომ მეუბნებით ხოლმე რომ მიწერთ რომ ტიტანი გაქვს რომ ყველა არ მიხდება ყველაფერი. აი სპორტიულები მაგალითად მე რომ მომეწონა ისინი ძალიან ზვირი ღირს. მართლა აი სადღაც ახლა ხანს მივწერე სპორტიულები რო ედოთ იმ გოგოს არ მახსოვს ვინ ეწერა, მაგრამ მოკლედ გუშინ WhatsApp-ზე მივწერე და მომწერა პასუხი 289 და 265 თუ 69. მოკლედ აი ესეთი. ხო და მაგდენთან ხას მე სპორტიულებში არ მივცემ არასოდეს და მე მეორე თბილისში მომეწონა კიდე სპორტიულები. აი ლილოში რო ვიყავით, ოღონდ 120 ლარი მითხრეს და ძალიან ისეთია რომ აი შენი თავისთვის 120 ლარი სპორტულებისთვის გაიმეტო. რავი, ძალიან მეძირა, თუმცა მუხას რო ეთქვა, მოდი შენ რახან მოგწონს, აი ყველანაირი არ მომწონს, იმიტომ რომ არ მიხდება და რაც არ მიხდება, არ მაცვი. რახან მოგწონს და თან ისეთი იყო, რომ ვიცოდი, რომ ეს ძალიან ჩემი იყო. ერთი რო ეთქვა მუხას, მოდი ჯანდაბა შენ მოგწონს და ვიყიდოთო. ვიყიდით, მიმქონდა მე სადღაც 300 ლარამდე მიქონდა ჩვენ რო წავედით ბავშვებსაც რა მეუყიდოთო და არც დამიხარჯია, ცოტა დავხარჯე. ხო გახსოვთ რა მოკლედ რაც გაჩვენეთ, არ მახსოვს სკლეროზი, მაგრამ ჩამოვიტანე იქედან და ამიტომაც ვერ იმასვისა. მე მგონი 300-მდე მიქონდა, არ მახსოვს რა, მოკლედ ცოტა თანხა რო გვედო ეს ვიცი. ესეთი არები ჩემო კარგი. ყველანაირი არ მე, ყველაფერი მე არ მიხდება. ჯინსებიც მაგალითად გაშლილი მიხდება, ოღონდ უნდა იყოს სქელი და დგომა უნდა კონდეს, აი ეს შავი რო ჩავიზონე მერე. არ მაქვს ის დავაბრუნე. ძალიან დიდი მქონდა. XS ზომა არის მე მგონი იქ, მაგრამ მაინც ვითომ რახან აქაც არის მსგავს ფასებში, თითქოს ჩაზმანებული და მე რომ მეყიდა ისე თქო, მაგრამ ეგ ფული ახლა ადას მივახარჯე, აგერ ხედავთ. დედიკო მომცა კიდე სახლში რო ვიყავით. ხო გახსოვთ მე ყველი რო აუღე ჩემს დას. ხო და იმის ფული, მაგრამ ანიკო დეიდაზე არ მიმიცია, მე დავიტოვე ჩემთვის, იმიტომ რომ მაინც მე მაწერია და მე ვალს ერთვაშად და გავისტუმრებთქო და ეს თანხა მედო 50 ლარი მედო მე ცალკე. ეხლა რო ვიყავით არჩევნებზე, მაშინ მომცა. დღეს ჩემი 6 ლარი, კი 4 ლარი მომიბრუნა და
ვიღაც ქალი შემხვდა იმას ერთი ლარი მივეცი. ხუდაოდა ლარიანი მქონდა და ლარიანი მივეცი. მერე 35 ის. ჩემი 6 ეს 41 ლარი, 65,000. ამდენი დამიხარჯი. ჩემი 15 ეს. ზოგჯერ როგორ არის იცით, რომ ანგარიშობ რაღაცა მაგდა და მე რომ ახსენდი. დედა ოღონდ არ დაიმართებოდეს ვირუსი, ახლა შეეხებოდეს არ მინდა არაფერი. გაცნები არ არის სასიამოვნო, მაგრამ მე ერთი რომ გავცივდებით, მე ვсё ყველა რომ მიყვებით. გუშინ ხო გახსოვთ როგორ ვიყავი, ყელი როგორ დამდგიოდა. დღეს არაფერი საერთოდ თითქოს და არც არაფერი ყოფილიყოს. არ ვიცი და სხვათა შორის ძვირფასებო, ახლა რამოდენიმე დღის წინა თუ გახსოვთ რომ თქვი მე და ცხრილიდან ვერ სუნთქავ და გოდეც ეგრე. სადღაც მხოლოდ 1-2 ღამე ქონდათ ესეთი, მეტი არ ქონიათ. ეხლა გუშინ არ მომეწონა კიდე გოდე, მაგრამ სუნთქვის მხრივ. წავედი ახლა. დროებით აგემშვიდობებით. მომავალ ვიდეომდე თუ შეძლო თუ მოვახერხე მოსვლა, მოვალ აუცილებლად.